ბოლო კვირაში კორონავირუსით ახალგაზრდების გარდაცვალების გამო ჯანდაცვის მინისტრის გადადგომას ითხოვენ სტუდენტური ომბუდსმენის წარმომადგენლები. ორგანიზაციის წევრებს მიაჩნიათ, რომ ეკატერინე ტიკარაძემ უმნიშვნელოვანესი სფერო პროფესიონალებს უნდა გადააბაროს. ისინი ამბობენ, რომ COVID-19-ით ახალგაზრდების ხშირი გარდაცვალება ჯანდაცვის სამინისტროს არასწორი მუშაობით არის გამოწვეული, რადგან ექიმები ზოგჯერ პრივილეგირებულ ავადმყოფეს მკურნალობენ. სხვა მოქალაქეები ყურადღების მიღმარჩებიან. ჯანდაცვის სამინისტრო არის ჩამოშლილი და შეეწინენ ახალგაზრდები მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ მათ არ ყავდათ გავლენიანი მეგობრები და ახლობლები ხელისუფლებაში. ამიტომ ჩვენი მოთხოვნაა, რომ ქართული ოცნება ტიკარაც და მისი მუშკეტერები უნდა წავიდნენ და მოვიდნენ ჯანდაცვის სფეროში ის წარმატებული ექიმები, რომლებიც საზღვარგარეთ არიან დღეს.